მოგესალმებით, მცირე ხნიანი პაუზის შემდეგ ეთერშია გადაცემა „კვირის აქცენტი“. მე კი მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ შრომის უფლებების შესახებ ვისაუბრებთ. გუშინ 5 სექტემბერს აბასთუმანში სასტუმროს მშენებლობაზე დასაქმებული ერთ-ერთი მუშა ფეხი დაუწდა მას, გადმოვარდა და რკინის კონსტრუქციაზე სახით დაეცა, დაუზიანდა სახე და ხელი იმავე ობიექტზე 3 სექტემბერს აბასთუმანში. კიდევ ერთ მუშას თავში სამშენებლო მასალა დაეცა, კარგია რომ მას თავზე დამცავი ჩაფხუტი ეხურა, თუმცა წელის მიდამოში დაჟეჟილობა მიიღო. 16 აგვისტოს კი ბაკურიანში მშენებარე კორპუსიდან 56 წლისკაცი გადმოვარდა და გარდაიცვალა. სწორედ ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანებისა და გარდაცვალების ფაქტები, დასაქმებულთა მასშტაბურ გაფიცვები, პროტესტები და გამოსვლები ცხადყოფს, რომ შრომითი უფლებების დარღვევის სისტემური ხასიათია ქვეყანაში. ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენთან იმყოფება სახალხო დამცველის წარმომადგენელი სამცხე ჯავახეთში, სალომე ყულჯანიშვილი. მოგესალმებით, სალომე, მადლობა სტუდიაში მოგესალმებით, თქვენც მადლობთ, რომ მომიწვით. დავიწყოთ საუბარი შრომითი უფლებების შესახებ. სახალხო დამცველის 2018 წლის ანგარიში უმთავრეს გამოწვევად რჩებოდა სწორედ შრომის უფლებების დარღვევა. რა ხდება ამ წელს? არა გვაქვს ახალი ანგარიში ჯერ, თუმცა რა ხდება ამ მდგომარეობა გვაქვს ამ ხრივ წელს და სამცხე ჯავახეთში როგორია ეს მჩვენებელი? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ მომიწვიეთ. თემა, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს პრობლემა, ანუ შრომის უსაფრთხოების კუთხით არსებული მდგომარეობა საკმაოდ მწვავედ დგას და სახალხო დამცველი არა მარტო 2018 წლის ანგარიში, არამედ ასე ვთქვათ, წინა წლების ანგარიშებშიც მუდმივად მოიხსენიებდა ამ საკითხს და საკმაოდ მწვავედ აყენებდა მთავრობის წინაშე. თუმცა 2019 წელს უკვე შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული პოზიტიური ძრები, ასე ვთქვათ, შეინიშნება ამ კუთხით. გულისხმობ 2019 წლის თებერვალში ამოქმედებულ შრომის უსაფრთხოების შესახებ ორგანულ კანონს, სადაც დარეგულირდა უკვე რიგი საკითხები, ასე ვთქვათ, შრომის უსაფრთხოების სფეროში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება შეფასდეს როგორც პოზიტიური მოვლენა. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს უკვე 1 სექტემბრიდან ამოქმედებული რამდენიმე მნიშვნელოვანი რეგულაცია, მაგალითად, როგორიც არის ის, რომ ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროს ორგანიზაციებს და საწარმოებს ვალდებულება ექნებათ, რომ ყავდეთ სპეციალიზებული შრომის უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, სპეციალისტები ან მენეჯერები, ინსპექტორები, ხო? დიახ, რომლებიც დაარეგულირებენ სამუშაო ადგილზე შრომით, ასე ვთქვათ, უფლებებს და ზოგადად უსაფრთხოებას. აქ არის რამდენიმე შემთხვევა, როდესაც მაგალითად საწარმოს ყავს 20 და 20 საქმებულამდე, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში შეიძლება საწარმოს დირექტორი ან მოადგილე ან დელეგირებული უფლებამოსილების მქონე პირი იყოს, ვთქვათ, შრომის სპეციალისტი, ოღონდ აქ ერთი შემთხვევა არის ის, რომ იმას მას აუცილებლად უნდა ქონდეს გავლილი სპეციალიზებული კურსები, ასე ვთქვათ, სპეციალიფიკაციას უნდა ფლობდეს. თუ არის 20-დან 100 მოხელამდე ან დასაქმებულამდე საწარმოში, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ მინიმუმ ერთი სპეციალისტი იყოს გადამზადებული, ხოლო 100 დასაქმებულის და მეტი დასაქმებულის შემთხვევაში უკვე სპეციალიზებული სამსახური უნდა შეიქმნას საწარმოში და უნდა იყოს მინიმუმ 2 შრომის სპეციალისტი. ეს არის, რა თქმა უნდა, პოზიტიური ცვლილება, ამას სახალხო დამცველი ყოველთვის ხაზს უსვამდა ანგარიშში. სუბედურ შემთხვევებს როგორ ფიქრობთ თქვენ? პირობების გაუმჯობესებას თქვა. მე, რა თქმა უნდა, წინასწარ არ შემიძლია გითხრათ, თუმცა იმედი ვაქვს, რეკომენდაციაც იყო, დიახ, და იმედი საფუძველი არის ყოველ შემთხვევაში, რომ მინიმუმამდე იქნება დაყვანილი აღნიშნული შემთხვევები. სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ 2018 წელს წარმოებაში მომხდარი უბედური შემთხვევებიდან დაღუპვის შემთხვევა იყო 59 და დაშავების 199, 2017 წელს კი ის იყო 47 ადამიანი დაიღუპა და 106 დაშავდა. ანუ სტატისტიკა გაიზარდა, იმედი მქონია 2019 წელს. სტატისტიკა გაზრდილია, თუმცა აქ არის ასეთი, ასე ვთქვათ, მანკიერი პრაქტიკა ის, რომ როდესაც გამოძიება იწყება, სამწუხაროდ ხშირად ხდება ისე, რომ თვეობით და წლობითაც მიმდინარეობს გამოძიება, შემდეგ გაურკვეველი მიზეზები ძირითადად ასახელებენ დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო გამოძიება წყდება, ან ასევე მანკიერი პრაქტიკაა დამკვიდრებული ის, რომ დამსაქმებლები, როგორც წესი, რომლებიც ვალდებული არიან აიღონ, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა შრომის უსაფრთხოებაზე,
ძირითად შემთხვევაში გამოძრობიან ხოლმე, ასე ვთქვათ, საპროცესო შეთანხმებით და ბრალეული ქმედება იშვიათად დგება ვინმეს მიმართ, რაც სხვა დამსაქმებლებს, ასე ვთქვათ, აძლევთ იმის იმედის საშუალებას, რომ ნუ საბოლოოდ მაიწყალაფერი მოგვარდება. კი, მოგვარდება და ანუ ისე ზაფრად აღარ აღიქვამენ ამ პრობლემას. სამი ბოლო ორი კვირის განმავლობაში უკვე სამი შემთხვევა ჰქონდა. ეს იყო ვარქმევთ ხოლმე უბედურ შემთხვევას. რეალურად, როგორც შრომის ინსპექტორები ამბობენ, იყო გამოწვეული იმით, რომ ადგილზე არ იყო ადამიანის უსაფრთხოებისთვის დაცული ნორმები, ანუ კარგი ნორმები. როგორია სტატისტიკა სამცხე-ჯავახეთში? რამდენად ხშირია ასეთი შემთხვევები იმ ფონზე, რომ უკვე ჩვენს რეგიონში ძალიან ბევრი მშენებლობა დაიწყო? მე ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ხშირია, თქო, თუმცა თქვენ აღნიშნეთ უკვე ბოლო პერიოდში აგვისტოსა და სექტემბრისთვის გულისხმობ ბაკურიანსა და აბასთუმანში მოხდა უკვე, როგორც ვიცი, 4 შემთხვევა ერთი ფატალური შედეგით დასრულდა და უკვე ანუ წამოიწია ამ პრობლემამ, ასე ვთქვათ, ჩვენს რეგიონშიც, თუმცა მახსოვს წინა წლებშიც იყო რამდენიმე შემთხვევა, რომელიც ჩვენმა აპარატმა შევისწავლეთ, კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთის რეგიონულმა ოფისმა, ერთი იყო რამდენიმე წლის წინ აწყურში, ხიდის მშენებლობაზე მუშა გადმოვარდა ელექტრობოძიდან და სამწუხაროდ გარდაიცვალა. ეს რა თქმა უნდა ჩვენი ინიციატივა. ეს ყოველწელსა ფორმები აგარის. დიახ, ასევე იყო რამდენიმე შემთხვევა ასპინძაში და ახალციხეში, ნუ საბიუჯეტო სიპები იყვნენ, ორივე არ დავასახელებ კონკრეტულად სახელებს, სადაც სავარაუდოდ არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული და იქ დასაქმებულმა მოხელებმა, ასე ვთქვათ, სამუშაო შესრულების პერიოდში გარკვეულ დაზიანებები მიიღეს, ეს საქმებიც ჩვენ შევისწავლეთ და აქ შესწავლაში მინდა აღნიშნო ის, რომ რა იგულისხმება, ანუ ჩვენ პირველ რიგში მონიტორინგს უწევთ გამოძიების მიმდინარეობას, რამდენად სწრაფად და ეფექტურად მიმდინარეობს ეს გამოძიება და ბოლომდე მიუყვებით, ასე ვთქვათ, მუდმივად ვწერთ, ვაკითხებით, რომ აბა რა ხდება ამ საქმესთან დაკავშირებით და ასე ვთქვათ, არ ვაძლევთ მოძუნების საშუალებას აგამოძიება ორგანოებს. როგორ ხდება თქვენი ჩართვა ასეთი შემთხვევების დროს? უნდა მოგმართოთ ვიღაცამ, თუ თქვენ გადიხართ შემთხვევის ადგილას, როცა იგებთ, რომ მსგავსი შემთხვევა მოხდა? რამდენიმე ვარიანტი არსებობს სახალხო დამცველთან მიმართვის, ეს არის პირველ რიგში თვითონ განცხადებელი მოდის ან ოფისში, ან ცხელი ხაზის მეშვეობით, ან ცენტრალურ ოფისში მიდის თბილისში და იქ მიაქვს განცხადება. ასევე არის შემთხვევები და ჩვენ ამას ორგანული კანონის სახალხო დამცველის შესახებ გვაძლევს იმის უფლებამოსილებას და შესაძლებლობას, რომ რეგიონულ წარმომადგენლებს და სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებს გვაქვს უფლებამოსილება, როდესაც გავიგებთ რაიმე უფლებადარღვევის ფაქტის შესახებ, შესაძლოა პირმა არ მოგმართოს, მაგრამ ჩვენი ინიციატივით ვერ თვით საქმეში გავდივართ ადგილზე, შესაბამის ოქმს ვადგენთ, დოკუმენტაციას და უკვე ვიწყებთ საქმის შესწავლას. ყველაზე ხშირად რა ტიპის შრომის უფლებები ირღვევა ზოგადად საქართველოსა და ჩვენს რეგიონში? ანუ რაზე მოგმართავენ, ან რას როგორ საქმეებს სწავლობთ? ძირითადად ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ არის რამდენიმე შემთხვევა, რაზეც მოგმართავენ ხოლმე. პირველ რიგში ეს არის შრომის სფეროში, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სავარაუდო უკანონო გათავისუფლებების სამსახურიდან, როდესაც გამცხადებელს მიაჩნია, რომ ის გახდა უკანონო, სხვერპლიან უკანონო განთავისუფლების, ასე ვთქვათ. ასევე არის შემთხვევა, როდესაც მაგალითად დისციპლინური სახდელი ეკისრება ხოლმე პირს, მოხალეს და ფიქრობს, რომ ის დაეკისრა უკანონოდ და ადმინისტრაციულ ორგანოში ან ზემდგომ ადმინისტრაციულ ორგანოში ან თუნდაც სასამართლოში ვერ მიაღწია სამართალს და ამ შემთხვევაშიც გვთხოვენ, რომ ჩვენს ჩავერთოთ საქმეში და ჩვენი შესაბამისი შეფასება ან რეკომენდაცია ან დასკვნა დავდოთ. და არის ხოლმე, ხო, აი საარჩევნო პერიოდში საკმაოდ ხშირია პოლიტიკური ნიშნით, აი თქვათ იგივე სამსახურში დევნა პოლიტიკური ან სხვა ნიშნით, დისკრიმინაციასთან როცა გვაქვს ხოლმე საქმე, ის საარჩევნო პერიოდში მოგმართავ ხოლმე განსაკუთრებით, რომ აი მე პოლიტიკური შეხედულების გამო გავხდი დისკრიმინაციის მსხვერპლი და რაღაცა, და ეს ანუ ერთი მხრივ დისკრიმინაციის კუთხითაც გადის, მეორე მხრივ შრომით უფლებებზეც გადის და აი ესეთი მომართვებიც ხონია ხოლმე. ამ დროს რასაკეთებს ომბუდსმენის აპარატი სალომე? სწავლობთ და რეკომენდაციებს აძლევთ ვინმეს? ან როგორ ხდება? აღრიცხავთ უბრალოდ?
სტატისტიკურად იწერება რაოდენობა თუ რა ხდება? აა პირველ რიგში ხდება, ანუ საქმის შესწავლა გულისხმობს იმას, რომ განცხადების რეგისტრაცია ხდება, რა თქმა უნდა, და რას ვაკეთებთ? ანუ მიმართავთ შესაბამის უწყებებს, იმ უწყებას, რომელსაც ასე ვთქვათ, უჩივის ან რომელთან ეს პრეტენზია აქვს მოქალაქეს, გამოვითხოვთ ინფორმაციას, სრულყოფილ დოკუმენტაციას და ნებისმიერი დაწესებულება საჯარო და საჯარო მოხელე ვალდებულია რომ მოგცეს ახსნა განმარტება და შესაბამის დოკუმენტაცია საქმესთან დაკავშირებით, ამას ავალდებულებს სახალხო დამცველის შესაძლებელი ორგანული კანონი დაწესებულებებს, გამოვითხოვთ ინფორმაციას, შემდეგ ამ ასე ვთქვათ, შესაბამის დასკვნას ვაკეთებთ და თუ საქმის შესწავლის პროცესში, ანუ გამოვლინდა რომ საქმე არის სარეკომენდაციო და სახალხო დამცველის რეკომენდაციის გარეშე, ასე ვთქვათ, სამართლიანობა არ აღდგება, მიმართავთ უწყებას რეკომენდაციით, სამწუხაროდ, ნუ სიტყვას გვიჩვენებს, რომ სახალხო დამცველის რეკომენდაცია სავალდებულო შესასრულებელი არ არის, თუმცა იმ კუთხით, რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო და მივისწრაფით ყოველ შემთხვევაში, რომ ვიყოთ და ავაშენოთ კარგი ქვეყანა, ყველა საჯარო უწყება, დიახ, და საჯარო მოხელებმა უნდა გაითვალისწინონ სახალხო დამცველის რეკომენდაციები, პირიქით ეს მათაც წაადგება შემდეგში, და კიდევ სახალხო დამცველის ანგარიშებში, ასე ვთქვათ, აღარ მოხვდებიან როგორც უჩი დაწესებულებები, რომლებიც არ ითვალისწინებენ სახალხო დამცველის რეკომენდაციებს. სალამე, დასაქმებულთა უფლებების დაცვისთვის, ესე ვთქვათ, კარგი იქნება ალბათო ბაზრის შრომის ბაზრის განვითარება მოხდება. იმიტომ რომ ძალიან ხშირა ჩვენთან ნუ უმუშევრობა არის მთავარი პრობლემა და იმისთვის რომ დასაქმდნენ ადამიანები ხელშეკრულებას არ კითხულობენ საერთოდ, ან ხშირად სიტყვიერი ხელშეკრულებით არიან, სიტყვიერი შეთანხმების საფუძველზე არიან სადღაც დასაქმებულები. რამდენად ხშირია შემთხვევები, როცა ადამიანები ასეთ პირობებს თანხმდებიან, ამ შემთხვევაში შეუძლია თქვა ომბუდსმენს აბარად მაგალითად, ან ნებისმიერმა ხშირად ისე ხდება რომ იურისტის კი ვეღარ ეხმარება უკვე, იმიტომ რომ არ არის დაცული რაღაც პირობები, რაც დაცული უნდა იყოს. გარდა ამისა, იმის გამო რომ სამუშაო არ დაკარგონ, თანხმდებიან ყველანაირ პირობებს, გვაქვს თუ არა ასეთი შემთხვევები რეგიონში? კი, რა თქმა უნდა, არის ხოლმე მსგავსი ტიპის შემთხვევები, ასევე არის შემთხვევები, როდესაც თუნდაც უსაფრთხოების ნორმებს თვითონ არ იცავენ, თუმცა არ ვფიქრობ რომ ეს გამოწვევია და გამ პირობებულია იმით, რომ სპეციალურად აკეთებენ ამას. რა თქმა უნდა, პირველში უნდა ვივარაუდოთ, რომ მათ არ იციან, უბრალოდ რა უნდა ქნან, არ აქვს სპეციალიზებული კურსები გავლილი ან გადამზადება, და შესაბამისად უწევთ დარღვევა. ამ შემთხვევაში, თქვათ, კომპანიები, ეს არის უკვე კერძო დავის საკითხი და კომპანიები, რომლებიც თვლიან, რომ მათი დასაქმებულები, თუნდაც ხელშეკრულებით ნაკისრ ვალდებულებებს არ ასრულებენ და არ იცავენ შესაბამის შრომის ინსტრუქციებს, უსაფრთხოების ნორმებს და ასე შემდეგ, შეუძლიათ შიდა მარეგულირებელი აქტებით, თქვათ, მოაგვარონ ეს საკითხი თავიანთ დასაქმებულებთან, ან მიმართონ სასამართლო შესაბამისად. ეს უკვე ომბუდსმენის განსჯადი აღარ არის, ჩვენ მანდატში, ან სახალხო დამცველის მანდატში არ შედის და მსგავს ტიპის მომართვა პრინციპში არ ვსქონია კომპანიებისგან, რომ თქვათ, ჩვენი მუშები ან დასაქმებულები არიცავენ. კი. ამ შემთხვევაში, ანუ მთავარი არის ის, რომ დასაქმებულმა რომ საერთოდეს თავისი უფლებები ან არ უღავდეს შრომის უსაფრთხოების ნორმებს, დამსაქმებელია მაინც ვალდებული, რომ განუმარტოს დასაქმების ადგილ them. და უშუალოდ რა ხდება, რა სიტუაცია, ნებისმიერი რისკის და საფრთხის შესახებ უნდა განუმარტოს, რომელიც სამუშაო ადგილზე შესაძლოა შეხვდეს დასაქმებულს, ასევე პრევენციული ღონისძიებები უნდა გაატაროს, ვალდებულია და ყველა ვარიანტში, ანუ მე ვფიქრობ, რომ დამსაქმებელს ეკისრება პასუხისმგებლობა. როცა ვსაუბრობ სიტყვიერ შეთანხმების ხელშეკრულების არარსებობის შესახებ, მახსენდება მაგალითად აგვისტოს დასაწყისში რამდენიმე ფაქტი იყო, როცა ახალქალაქში რკინიგზაზე დასაქმებული მუშები გაიფიცნენ, არ იყო ერთდღიანი გაფიცვა, იყო რამდენიმე დღიანი გაფიცვა, თუმცა ეს მუშებს ვერავინ ეხმარებოდა, იმიტომ რომ არ ქონდათ რეალურად ხელშეკრულებები და სიტყვიერი შეთანხმების საფუძველზე იყვნენ დასაქმებულები. ამ შემთხვევას თუ სწავლობდით, ან როგორ ხდება ხოლმე, ან თვითონ თუ ქონდათ სურვილი, რომ ეს შეგესწავლათ ეს საქმე? დიახ, მახსოვს ეს ფაქტი. ჩვენ რა თქმა უნდა, როდესაც ეს გაფიცვები დაიწყო, შევეცადეთ, რომ დავინტერესდით საკითხით, გავედით ადგილზე და
გვინდოდა ამ საკითხის შესწავლა და შესაბამის სამართლებრივი დახმარების აღმოჩენა, თუმცა იქ როდესაც გარკვეულ პირებთან გულისხმობ დასაქმებულებთან დაუყარეთ კომუნიკაცია და შევთავაზეთ, რა თქმა უნდა, თავს ვერ მოვახოვდით, რომ აუცილებლად მოგმართეთ განცხადებით, უბრალოდ განუმარტეთ სახალხო დამცველის მანდატი, განუმარტეთ ის თუ თქვათ რა შეგვეძლო ჩვენ და როდესაც კომუნიკაცია დაამყარეთ გარკვეულ პირებთან, გვითხრეს, რომ რამდენიმე დღიანი ვადა ჰქონდათ მიცემული, ასე ვთქვათ, დამსაქმებლისთვის, რომ მოეგვარებინათ საკითხი და თუ არ მოაგვარებდნენ, მე ასე ვთქვათ, მოგმართავდნენ განცხადებით, თუმცა სამწუხაროდ აღარ დაინტერესდნენ, მე აღარ მოგმართეს და უკვე როგორც გავიგენ, პრინციპში აქციებიც შეწყდა და როგორც ვიცი, რაღაცა გარკვეული პოზიტიური ძრუებიც იყო და შეთანხმებასაც მიაღწიეს. ამიტომ ზოგადად გავსი შემთხვევები, როცა არის რეგიონში და როდესაც ვიგებთ ამას პირადი წყაროებით თუ თქვენი თუნდაც მედია საშუალებით გავრცელებული ინფორმაციით, აუცილებლად ვცდილობთ, რომ გავიდეთ ადგილზე და ადგილზე გავეცნოთ სიტუაცია. ხო, ანუ ეს არ არის ერთი შემთხვევა, ხშირად ხდება ხოლმე ჰესებზე მსგავსი შემთხვევები. კი, ძალიან ხშირია მსგავსი შემთხვევები. გვაქვს პრობლემები ხანგრძლივი სამუშაო საათების შესახებ, არასათანადო შესვენების შესახებ, დასვენების დღეების არარსებობის, ხელშეკრულების არარსებობა, რომელიც ვახსენეთ. შეუძლია თუ არა ამ შემთხვევაში, ანუ თქვენი რეკომენდაციები ამ შემთხვევაში როგორია კომპანიების მიმართ? მაგალითად, არასამუშაო დღეების გამოყენება თითქმის ყველა კომპანიაში ხდება, ხო? რაღაცა შესვენების საათები ან ისეთია, თუ საჯარო სამსახურში არ მუშაობ და კერძო კომპანიაში მუშაობ, თითქმის არ არსებობს შესვენების საათები. თუ აძლევთ რეკომენდაციებს და რამდენად ხშირია მსგავსი რეკომენდაციები ომბუდსმენის აპარატისგან? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ როდესაც ამ საკითხზე საუბრობთ, უნდა გავამიჯნოთ ორი რაღაც, ანუ კერძო კომპანიები ცალკე და თქო საჯარო კომპანიები ცალკე, იმიტომ რომ სახელმწიფოს მანდატი ვრცელდება სამწუხაროდ მხოლოდ საჯარო სამსახურებზე, საჯარო მოხელეებზე, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის ან სახელმწიფო დაწესებულება საბულებები ან საჯარო მოხელები არ ყოფს ადამიანის უფლებებს, თუნდაც შრომის სფეროში, ნებისმიერ სამართლებრივ სფეროში. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ დარღვევა გვაქვს სახეზე, ნებისმიერ პირს შეუძლია მიმართოს ომბუდსმენის აპარატს საჯარო მოხელების გულისხმობ. ხოლო კერძო კომპანიების შემთხვევაში ეს ზემოთაც აღნიშნა, რომ არის უკვე კერძო დავა და შესაბამისად თვითონ შიდა რეგულაციებით უნდა იქნეს დარეგულირებული. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენ ვერ დავახმარებით კერძო კომპანიების თანამშრომლებს. მთავარი არის ის, რომ რა თქმა უნდა, დასაქმებულებმა, როდესაც იწყებენ საქმიანობას ამ თუ იმ სფეროში თუ დარგში, ხელშეკრულება იქნება თუ ნებისმიერი აქტი, რომელზეც ხელს აწერენ, გადაიკითხონ თავიდან, რომ იცოდნენ თავიანთი უფლება მოვალეობები და შემდეგ უკვე ნაკლები იქნება იმის შანსი, რომ მათი უფლებები დაიღოს. თუ საუბრობთ იმაზე, რომ კერძო კომპანიებთან ომბუდსმენი ვერ მუშაობს, ახლა როცა გვაქვს სამი შემთხვევა, ხო, ბოლო ორ კვირაში, აი ეს უბედური შემთხვევების და გარდაცვალებისა და დაშავების, ამ შემთხვევაში თუ გექნებათ რაიმე სახის რეკომენდაცია, არ ვიცი, მონიტორინგი? ანუ ჩვენ ზოგადად მონიტორინგს ვახორციელებთ არა თვითონ შემთხვევებზე, ან კომპანიების საქმიანობაზე, იმიტომ რომ მანდატი გავრცელდება, ხო? ვახორციელებთ მონიტორინგს, გამოძიება თუ არის ამ შემთხვევებზე დაწყებული და აი რამდენად სწრაფად და ეფექტურად წარიმართება ეს გამოძიება და რამდენად სწრაფად მოხდება ბრალეული პირის დადგენა ან ორგანიზაციის და რაღაცა კონკრეტული პასუხისმგებლობის დაკისრება. მონიტორინგს ვახორციელებთ თამაზე, თორემ თვითონ შემთხვევაზე, თვითონ კომპანიებს, ანუ ფაქტიურად კერძო კომპანიებს ჩვენ ვერ ვახებით, იმიტომ რომ რომც მიუმართოთ, არ აქვთ მათ არანაირი ვალდებულება, რომ გაითვალისწინონ ან სახალხო დამცველის რეკომენდაცია, ან რაღაცა ჩვენი თხოვნა. აი სტატისტიკას რაც შეეხება, თუ გვაქვს რამდენი დასრულებული საქმეა, ვთქვათ, რეგიონში ბოლო, ვთქვათ, 5 წლის განმავლობაში ან ბოლო 1 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ საქართველოს მასშტაბი ძალიან ცირია ეს რიცხვი, 2017-ში სულ 3 შემთხვევა მგონი და 2018-ში. კი, ასეთი კონკრეტული სტატისტიკას სამწუხაროდ არ ვაწარმოებ და არ ვფლობ ინფორმაციას, თუმცა აი ამ წელს, ანუ გულისხმობ 2019 წელს, ეს შემთხვევები რაც იყო, მახსენდება მხოლოდ აბასთუმანში და ბაკურიანში ბოლო ორ თვეში, რაც მოხდა იქამდე მეპირადად არ მახსენდება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ შეგვისწავლია. ხო, ეს არის შემთხვევები, რომლებიც ასე ხმაურდება და საჯაროა, მაგრამ რომელიც არ ხმაურდება და არის შემთხვევები, რა თქმა უნდა, როდესაც ნაკლებად მძიმე დაზიანებას იღებს პირი, მაგრამ არ ახმაურებს, რომ რაღაცა პრობლემა არ შეექმნეს დამსაქმებელთან, სამსახური არ დაკარგოს, ასეთ შემთხვევის დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრია. ნაკლებად.
და ჩვენი საუბრის ბოლოს 1 სექტემბერს, როგორც თქვენ თავში აღნიშნეთ, ყველა დამსაქმებელი ვალდებულია, რომ ყავდეს ინსპექტორი, რომელიც ამხედველობას გაუწევს ამა თუ იმ სამუშაო სივრცეს, დიახ, სამუშაო სივრცეს. როგორ ფიქრობთ თქვენ, გვექნება რეალური შედეგი თავშის დაგისვით ეს კითხვა და მინდა რომ რაღაცნაირად გავიდეთ ბოლოში. იმიტომ რა შეიძლება შემცირდეს? არის რისკი შეიძლება შემცირდეს აი ამ ცვლილებით? Პირველ რიგში ალბათ ის რისკი შემცირდება, რომ როდესაც სპეციალიზებულად გადამზადებული პირი ეყოლება ორგანიზაციას, ის იქნება ვალდებული, რომ შემდეგ გააცნოს დანარჩენ მოხელეებს, ასე ვთქვა, დანარჩენ დასაქმებულებს შრომის უსაფრთხოების ნორმები და გაცნობის გარდა პრევენციული ღონისძიებების გაატაროს და მონიტორინგი გაუწიოს და უშუალოდ დასაქმებულები რამდენად იცავენ. ამიტომ მე თავშიც საუბრის დასაწყისშიც აღვნიშნე, რომ არის მოლოდინი, რომ ალბათ ხა ერთ და ორ წელში მთლიანად არ შემცირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მინიმუმამდე იქნება დაყვანილი და სახალხო დამცველის რეკომენდაციებით, ანუ ამ კუთხით ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია იყო ის, რომ შრომის ინსპექცია შექმნილიყო, მანდატი გაძლიერებულიყო, ნუ მეტნაკლებად და კანონი ამოქმედებულიყო, მეტნაკლებად ეს შესრულებულია, მთავარია ხა პრაქტიკაში როგორ დაინერგება ეს ყველაფერი. თუმცა აქვე, ასე ვთქვათ, არის კიდევ ერთი რეკომენდაცია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მანდატი მეტნაკლებად გაძლიერდა შრომის ინსპექტორების, თუმცა რაოდენობა მათი არის საკმაოდ მცირე. და ძირითადად ეს შრომის ინსპექტორები, ვინც ყავს, ანუ თბილისის მასშტაბით, ასე ვთქვათ, დიდ ქალაქებში ახორციელებენ მონიტორინგს და ვფიქრობ, რომ რეგიონებს ნაკლები ყურადღება ექცევა. ამიტომ სახალხო დამცველის ერთ-ერთი რეკომენდაცია არის სწორედ ის, რომ მოიმატოს შრომის ინსპექტორების რაოდენობამ, რათა სრულყოფილი მონიტორინგი გახორციელდეს მთლიანად საქართველოში და თქვათ, ვიცოდეთ, რეგიონებშიც რეალურად რა მდგომარეობა ამ კუთხით. ასევე ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია, რომელიც შესაძლოა ამ კუთხით სახალხო დამცველმა შესაძლოა კი რა და პრინციპში წინა წლის ანგარიშიც იყო, რომ საგამოძიებო უწყებების მიმართ იყო რეკომენდაცია, რომ აწარმოონ მაქსიმალურად სწრაფი და ეფექტური გამოძიება, ობიექტური, და ეს მანკიერი პრაქტიკა საპროცესო გარიგებების და საქმეების შეწყვეტის იყოს აღმოფხვრილი, იმიტომ რომ რეალურად თუ ვიღაცა არ დაიჭება და არ აგებს პასუხს, რამდენი ინსპექტორიც არ უნდა ყავდეს და რამდენი შრომის სპეციალისტიც, ანუ ეს შემთხვევები მაინც მოხდა და ანუ თუნდაც დამსაქმებლობს, თუნდაც საგამოძიებო ორგანოების, ასე ვთქვათ, შიში მაინც უნდა ქონდეთ. და ასევე ერთ-ერთი რეკომენდაცია ის, რომ ამ ეტაპზე შრომის ინსპექტორების საქმიანობა ვრცელდება ეკონომიკურ სფეროს, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ სფეროში შემავალი საწარმოების და ორგანიზაციების საქმიანობაზე და ჩვენი რეკომენდაცია ის, რომ შრომითი ურთიერთობის ყველა სფეროზე გავრცელდეს. იმიტომ რომ ხელშენებლობაზე არის რღვევა ადამიანის უფლებები და შრომითი უფლებები, თუნდაც ჯანმრთელობის დაცვის უფლება ან უსაფრთხო გარემოში ცხოვრებისა და საქმიანობის უფლება, ეს ნებისმიერ დაწესებულებაში იქნება, საჯარო თუ კერძო სექტორი, ნებისმიერ დაწესებულებაში შეიძლება დაირღვეს და ინსპექტორებს უნდა ქონდეთ სპეციალური მანდატი და უნდა იყვნენ აღჭურვილი შესაბამისი სანქციებითაც, რომ მხოლოდ კი არ გამოავლინონ ეს შემთხვევა ები, არამედ სანქციები, ხო, დააწესონ შესაბამისი სანქციები და ასე ვთქვათ, იმ დაწესებულებებმა თუ ორგანიზაციებმა, რომლებიც არღვევენ უხეშად ადამიანის უფლებებს, აი ეს ყველაფერი გაითვალისწინონ. ეს არის მთავარი რეკომენდაციები ამ სფეროში, ამ ეტაპზე, რაც შემიძლია გითხრათ. ძალიან კარგი, იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებენ და იმედი მაქვს, რომ განვითარდება შრომის ბაზარი, თვითონ ადამიანებიც მიხვდებიან, რომ დასაცავია რაღაცა პირობები, იგივე ჩაფხუტის დახურვა, ან იგივე რაღაც სპეცფორმის შეწყვეტა. ყველაფერი ალბათ გადის სწავლებაზე და პირველში მთავარია, რომ მოხდეს მათი გადამზადება, აი განსაკუთრებით სამშენებლო სფეროში, სადაც ყველაზე ხშირად ხდება მსგავსი ტიპის შემთხვევები და ფატალური შედეგები სრულდება, აი სწავლებას რო გაივლიან, ალბათ მე უკვე თვითონვე ეცოდინებათ რა და როგორ უნდა გააკეთონ და რა, აი ეს ბოლო ცვლილებები და ეს კანონის მიღებაც მე დიდი იმედს მაძლევს, რომ მინიმუმამდე იქნება მსგავსი ტიპის შემთხვევები დაყვანილი. იმედი ვიქონია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დაგემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და მსმენელსაც დავემშვიდობები და ვეთყვი რომ მომავალ პარასკევს დააბრუნდები ჩვენ პირდაპირ ეთერში, მაგრამდე კი შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სახალხო დამცველის წარმომადგენელი სამცხე-ჯავახეთში სალომე ყულჭანიშვილი. ნახვამდის.